მოგესალმებით მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები ქრისტიანობის შესახებ. დღეს ასეთი კითხვებით მინდა დავიწყო. ესე იგი, თუ გენეალოგიას არ უნდა მივაქციოთ ყურადღება და საერთოდ ხმა არ უნდა მოვიღოთ ამაზე, მაშინ რატომ არის შესული ის ბიბლიაში როგორც ღვთის სიტყვა და წმინდა სიტყვა. ეხლა ნახე შენ. ანუ ერთმა მომწერა საწერია რომ ჩვენ არ უნდა მივაქციოთ ყურადღება გენეალოგიას. საწერია და ბევრი პროტესტანტი და ბევრი მოაზროვნე ბიბლიის კვლევარს მოყავს 1 ტიმოთეს 1 თავის მე-4 მოხდი რომ გვარტოვების ამბებს არ ავყვეთ, რადგან ეს იწვევს დავას და რწმენიდან აცილებას ადამიანის. უყურე, შესაძლებელია თურმე რომ ადამიანი რწმენიდან ააცილო. გვარტოვების ჩხრეკით. და ეს მოყავთ ხოლმე საფუძვლად რომ ხედავ აი პავლე რომ ამას მოდით გენეალოგია საჭირო აღარ არის და ნუღა ჩავეძიებით და ნუღა ჩაუღმავდებით ბიბლიურ საკითხებს. უყურე შენ ახლა მე თუ დარწმუნებული ვარ იმისა უეჭველობაში რომ ეს წიგნი ჭეშმარიტება და ღვთის სიტყვა და ღვთის სიტყვა არ არის სიცრუე, მაშინ მე არ უნდა გამიშეს იმაზე რომ მოდი რა თავი დავანებოთ არ ჩაუღმავდეთ, ხო? იმიტომ რომ ღმერთისას ვერავინ ვერ გაიგებს. იცი რა შენ სად შეგიძლია ამას წმინდა მამები ვერ განმარტავდნენ. ელემენტარულია, ძალიან ელემენტარული და ეხლა ვაპირებ ზუსტად თეოლოგიურ კრიტიკას, აი კრიტიკოსი თეოლოგი, როგორ გითხრათ, აი ესე გაგეცნობით ბიბლიის კრიტიკოსი. ბიბლიის კვლევარი ამადროულად კრიტიკის გარეშე კვლევა არ არსებობს, კვლევის გარეშე არ არსებობს ჭეშმარიტება. ყოველი მძებნელი ეძებს უფალს და ყველა მოსიშინე იპოვია მას, როგორც სოლომონის იგივების ერი. ღმერთი თვითონ იპოვის მათ. იმიტომ რომ ჭეშმარიტება შეიცან ჭეშმარიტება გაგათავისუფლოთ თქვენ. აქ ახლა რაშია საქმე, ნახე. მათიას სახარებას 1 თავის მე-12 მოხში ჩვენ ვიგებთ რომ იეკონიას ყავდა ვაჟი. იერემია კი ამბობს რომ ამ კაცს ვაჟი არ ყოლია. კითხვა ხდება ასეთი, ყავდა თუ არა იეკონიას ვაჟი. რატო დავიწყე გენეალოგიით? იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის რა ამის კრიტიკა. ახალი აღთქმის პირველი წიგნი იწყება ამ გენეალოგიით. ეხლა დააკვირდით. სადამობს იერემია იეკონიას რომ ვაჟი არ ყავდა. ეს არის 22 თავის 24 მუხლი. თავს ფიცავ ამბობს უფალი, ჩემი მარჯვენა ხელის ბეჭედიც რომ იყო შენ, ქონიახო ანუ იეკონია, იეჰოაკიმის ძევ, იუდას მეფე, წაგაძრობდი აქედან. მერე 25 მუხლი, 30 მუხლი, ნახე. შენ ხელში და მიქცევდი ხელში შენს მესისხლეს და შენს შემაშინებლებს, ნაბუქოდონოსორს, ბაბილონის მეფეს და ქალდეველებს. ასე ამბობს უფალი. ეს არის 22 თავის 30 მუხლი. იერემია წინასწარმეტყველს. ჩაწერეთ ეს კაცი, ამბობს უფალი, როგორც უმემკვიდრო, რომელმაც ვერ გაიხარა თავის დღეებში, რადგანაც ვერ გაიხარებს მისი თესლიდან დავითის მოსაყდრე და იუდას გამგებელი. ახლა შეიძლება ადამიანებმა გავიგოთ ისა რომ ვითომ მას მემკვიდრე ყავდა და მისი თესლი ვერ გაიხარებს და ამიტომ იყო ეს კაცი უმემკვიდრო, მაგრამ ფაქტის სახეზე არის რომ ჩაწერეთ ეს კაცი როგორც უმემკვიდრო, ანუ უშვილო. მოდი პირდაპირ არ გავიგოთ და ისე ირებულად გავიგოთ? არა, რა თქმა უნდა, აქ იერემია ამბობს რომ მას მემკვიდრე არ ყავდა. აბა რატო ამბობს წინასწარმეტყველი რომ მისი თესლიდან დავითის მოსაყდრე ვერ გაიხარებს? რომელი თესლიდან? აქ საუბარია ის რომ მას თესლიც არ ყოლია შვილი, ანუ ვერ გაიხარა მას შვილებში. მათი ამბობს რომ სელათიელი იეკონიას ძე იყო. ლუკას მიხედვით კი ნერის. ახლა უყურე, მათი ამბობს რომ სალათიელი იეკონიას ძე იყო. ლუკას მიხედვით კი ნერის. ლუკას სახარების მე-7 თავის 27 მოხში ვკითხულობთ იონასი, რესასი, ზორობაბელისა, სალათიელისა, ნერისა. ხო იცით არის მეგობრებო, ბოლოში არის ადამი და ზემოთ მოდის უკვე იოსები. ანუ მამა იყო ეს, მამები არიან ქვევი და ზემოთ მიცადის ბოლო ქვევიდან ისინი არიან შვილები. ეს უნდა შევთანხმდით, ნახე. იოსებისა, ელისა, ის რო იწყებს ლუკა თავის მე-3 თავის სახარების გენეალოგიაში, მოდის ადამამდე, ხო? ანუ ადამი ხო ყველას მამა იყო წინაპარი. ჩვენ ათვას გავაკეთოთ არა იქიდან რომ ეს იყო მამა, ანუ ზორობაბელი იყო სელათიას მამა, ანუ ნერისა. პირიქით, ქვემოდან ზემოთ იყვნენ მამები.
ზორობაბელის სელათიელისა და ნერის. ანუ ლუკა მახარებელი აღწერს, რომ იეკონია იყო ნერის ძე. სელათიელისა ნერისა. ნახე კიდე დააკვირდე, ვინ იყო სალა. ლუკას სახარების მესამე თავის 35 მოხში ვკითხულობთ. სარუქისა, რაგავისა, ფალეგისა, ებერისა, სალასი, კაინანისა, არფაქსადისა. ანუ ესე იგი, სალას მამა იყო კაინანი და კაინანის მამა იყო არფაქსადი. ლუკა ამბობს, რომ სალა არფაქსადის შვილი არის. ნახე დააკვირდე. ხოლო დაბადების წიგნში წერია პირველ მე-11 თავის მე-11-მე-12 მუხლებში. იცოცხლა სემა არფაქსადის დაბადებიდან 500 წელი და 7 წელი დაასრულა. მე-12 მუხლი ხა დაბადების მე-11 თავის. 35 წლის იყო არფაქსადი, როცა შვა შალახი, ანუ სალა, რომელიც მათესაკ მოყვანილი. არფაქსადის შვილი. როცა არფაქსადის შვილი იყო სალა. წარმოიდგინე, აი მათეს უწერია. აი ესეთი რაღაც, ნახე. უпроцოდ ლუკას 35-38 მუხლებში მესამე თავის. სალასი კაინანისა და არფაქსადისა, ანუ არფაქსადა და სალას შორის ჩასვა კაინანი. წარმოიდგინე რა. როცა დაბადების წიგნში წერია, რომ არფაქსადმა პირდაპირ შვა სალა და არანაირი კაინანი არ ყავდა მას შემდეგ, ანუ პირდაპირ მამა იყო. როგორ იციან ხოლმე მეცი კომენტატორი მაგამართლება, რომ აი ვითომ იქ ზუსტად არ წერენ შთამომავლებს და ამიტომ იყო ჩამონათვალში შეცდომები, რაღაცეები. მაშინ იმას როგორ გამეთქვია, რომ დავითიდან ბაბილონამდე ნეშთა წიგნებში იყო 19 თაობა არა 14 თაობა. ბაბილონის წყობამდე, დავითიდან ბაბილონის წყობამდე ნეშთა წიგნების მიხედვით ეგრეა. გამოტოვებულია დაახლოებით, რავი, რამდენი თაობა არის, ძალიან ბევრი რა, ჩამოწერილი მაქსიები ეგ ფურცელზე. მაგრამ რაც მათეს არ უწერია. და ნეტარი ავგუსტინი გამარტავს, რომ ეს ადამიანები ღმერთს არ ცემდნენ და ყვას და იმიტომ არ მოიხსენებოდნენ. არადა სინამდვილეში ეს ადამიანები მაგა იოშიას ჩათვლით, ხო რომელიც გამოტოვებული მათეს გენეალოგიაში და მათემატიკურ სასწავლოს ახდენს რა, უზუსტობებს ესე იგი, წარმოიდგინე ეს მათე. იქ წერია, რომ იოშია ღვთისთვის მოსაწონი ადამიანი იყო და არანაირად არ განდგომია ღმერთის გზას. ეხლა დავაკვირდით კიდევ ერთ სიმცდარეს და სიყალბეს, რომლითაც იწყება ახალი აღთქმის პირველი წიგნი მათეს სახარების გენეალოგიით, ხო? ქრისტეს გენეალოგია, ერთი ქრისტეს აშიშიდება გენეალოგია, ჩემამდე ამოდის მას ხორცელი მამა არ ყოლია. ეხლა მაგას ჩავყვებით, ნახე უყურე. ვინ იყო იოსების მამა? იოსები, ანუ ქმარი მარიამის, არა იოსოს მამა, რომ მამად რო იწოდებოდა. ვინ იყო იოსების მამა? იაკობი ამბობს მათეს სახელი, ანუ იაკობი, მათე ამბობს, რომ იაკობი, ლუკა ამბობს, რომ ელი იყო. ელი იყო ნათანის ხაზი, იაკობი იყო სოლომონის ხაზი. დავითის ტომიდან ორი შვილი ყავდა დავითს, ერთი იყო ნათანი, მეორე სოლომონი. ნათანის ტომიდან იყო ელიო ხაზიდანო და სოლომონის ხაზიდან იყო იაკობიო. ყველა ამას ამბობს აბსოლუტურად მართლმადიდებლურის, პროტესტანტულის და კათოლიკური ეკლესიაც. ეკლესიას თუ ვიძახით, ანუ საკრებულოს რა. ნახე უყურე კიდე. ლუკა კი ამბობს, რომ ის ნათანის ხაზიდან ელის ძე იყო. მათი ამბობს, რომ იაკობის იყო სოლომონის ხაზიდან. ლუკა იგივე პიროვნებასთან ერთი ძმის გავლით მიდის, ხოლო მათე მეორის. რაც ლოგიკურად შეუსაბამო არის, ხო? იმიტომ რომ თუ ორივე ერთი ხაზიდან მოდიან, მაშინ ერთი მამა უნდა ყავდეთ, ხო? აი მაგალითად სოლომონის ხაზიდან მოდიხარ, სოლომონია შენი წინაპარი. ნათანის ხაზიდან მოდიხარ, ეს იქ ნათანი არის. არ შეიძლება ეხა იცი რა. იყო იაკობის ვაჟიც და ამავდროულად ელისაც იყო. როგორ კაცო იაკობის სხვა ვიღაცა, ელის სხვა ვიღაცა, თან ძმები ყოფილან. თუ ძმები ყოფილან, მაშინ ერთი მამასთან მივდივართ. და არა ორ მამასთან, ხო? მაინც იკვეთება იქითკე, რომ ნათანი და სოლომონი გაიგივებული ერთ ადამიანთან არ არის, შეცდომა არის. ხაზები აშლილია დაშლილია და მე ნახეში გაპროვება წმინდა მამების. რომ იძახიან, რომ აი ეს თურმე ყოფილა ლევირატის წესით გამრავლებად ჩვენ ამ თემას შევეხებით აქ. მანამდე მინდა ესეთი კითხვა დავსვა კიდე, აი გენეალოგიაში, ხო? მათეს გენეალოგიაში. პირველი თავის მე-13 მუხლში. კითხულობთ ასეთ რაღაცას, ანუ ესე იგი მათი ამბობს, რომ ზორობაბელის ძე იყო აბიუდი. ჩახედეთ მან კარგად ეს ეხება რეზობაქრაძესაც. და მინდოდა მაგასთან საუბარი ამ პირაზე, მაგრამ არის სულ რა. დააკვირდი ხო უყურე? მე კითხავს ახლა, ვინ იყო ზერუბაბელის ძე?
ვისაც პრეტენზია აქვს, რომ აი ბიბლია კარგად იცის, კარგად კითხულობს და ესე არ არის რა ეხლა ბიბლიას ყველა ვკითხულობთ, მარტომი არა და ეს იმას ანიშნავს, რომ ეს აპრიორი არ უნდა გავაკრიტიკოთ და არ მივიღოთ ჭეშმარიტებად. არ არის მეგობრებო ესე, ღმერთმა მოგწ აზროვნება რომ ჩვენ გავარჩიოთ ტყუილი მართლისგან, ხო? როგორ უნდა გავარჩიოთ ერთმანეთს უნდა შევადაროთ, გავაკრიტიკოთ და ვამხილოთ. და გამოვიძიოთ ეს ყველაფერი ერთმანეთს შედარება და რომ მივიღოთ ესე კი ყალბი რომელია სწორი. შეუძლებელია რომ ეს ღვთის სიტყვა იყოს და ერთმანეთს ეწინააღმდეგებოდეს, ხო? და ეხლა ესეთ კითხვას ვსვამ, ვინ იყო ზერუბაბელის ძე? მათეს მიხედვით არის აბიუდი, ლუკას მიხედვით კი არის რესა. მესამე თავის 27 მოხში წაიკითხეთ ლუკას სახარების გადაშალეთ. მახარებლები ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ერთი ამბობს რომ აბიუდი იყო ზერუბაბელის ძე და ლუკა იძახის რომ რესა იყო. ზერუბაბელის ძე კიდევ ერთხელ მეორე. შეგიძლია ნახოთ. მათეს პირველი თავის მე-13 მოხრი და ლუკას მე-3 თავის 27 მოხრი. მახარებლები ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან, ორივე ერთად კი ძველ აღთქმას ეწინააღმდეგება. რადგანაც პირველი ნეშტას მე-3 თავის მე-19 მოხში ვკითხულობთ. ფედაიას ძენი იყვნენ ზერუბაბელი და შიმყი და ზერუბაბელის ძენი იყვნენ მეშულამი, ხანანია, მათი და შელომითი. აქ საერთოდ არ არის ნახსენები არც აბიუდი და არც რესა. და საიდან მოჩამახეს ამ მათემ და ლუკამ საიდან ჩააფრინდა თავში ეს სახელები, კაცოშვილმა არავინ არ ვიცით. გამოდის რომ ძველი აღთქმა სხვა კაცმა დაწერა, ახალი აღთქმა იმ ადამიანმა დაწერა, ვინც გაგებაში არ იყო საერთოდ ძველი აღთქმის ნეშტა წიგნების. აი ეს ლოგიკური დასკვნას ამას გამოვიდა. ხო ესე იგი დაწერილია სახარები იმ ადამიანის მიერ, ვინცაც საერთოდ არ აინტერესებდა ძველი აღთქმა. როგორ არის განსხვავება? რანაირად მიპრავებთ, რომ იცი რა ძველი აღთქმა, ახალი აღთქმის ის არის აღსრულება, მithom ეს რაღაცა ბიჭო, არ შეიძლება რომ ძველი აღთქმის წიგნები თუ ესეთ ღვთის სულიერი არის, არ ემთხოვდეს გენეალოგიას, ხო? აი გენეალოგია რა შეჭდება იესოს გენეალოგია? ამას ჩვენ ახლა შევეხებთ. ლუკა იგივე პიროვნებასთან, ანუ იოსების მამასთან, წეღარ ვთქვით, ელი იყო, ერთი ძმის გავლით მიდის, ანუ იაკობის ძმით, ელის გავლით მიდის. ხოლო მათე მიდის მეორე ძმის, ანუ იაკობის. და ამბობენ რომ მათე ისა იაკობი და ელი ესენი ძმები არიან. და ლევიტის წესით გამრავლებას თუ იგულისხმოთ, აი როგორც მინდა ამბობ, ხო ლევიტის წესით გამრავლდა. თუ ლევიტის წესით გამრავლდა და იოსები შვილობილია, იოსები, ხო? ელის შვილობილია, რადგან მემკვიდრე აღადგინა თავისი მკვდარი ძმისთვის, რომელსაც მემკვიდრე არ ყოლია, მისი ცოლი მოიყვანა. აი ამით თუ ვიმსჯელებთ, გამოდის რომ ამ იაკობს და ელის ერთი მამა უნდა ყავდა წინაპარი, რაც ეწინააღმდეგება მთლიანად გენეალოგიურ ხაზს, სოლომონისა და ნათანისა. არ არის მასე? და მეორეც ერთი შეუძლებელია ელი იყოს იოსების მამაც, დამოუკიდებლად მარიამის მამაც. თუ ვიტყვით რომ ნათანის ხაზი, ელის ხაზი არის მარიამის ხაზი. ახლა ჩამოგთავაზებთ ჩანაწერს. შტრაუსი ამბობს. თავის წიგნში იესოს ცხოვრება გვერდი 122. შვილად აყვანა შესაძლოა მართლაც საკმარისი აღმოჩნდეს შვილად აყვანელისთვის. კონკრეტული გარემოჯახული უფლებების და მემკვიდრეობის დაბრუნების უზრუნველსაყოფად, მაგრამ ასეთი ურთიერთობა ვერანაირი გონიერი საფუძვლით ვერ იქონიებს პრეტენზიას მესიანობაზე, რაც დავითის ჭეშმარიტ სახეს და მოდგმისათვის იყო მინიჭებული. ზოგი თვლის, რომ იოსების მშობლებს შორის ლევიტის წეს ჰქონდა ადგილი და შესაბამისად ერთის გენეალოგია ეკუთვნოდა იოსების ბიოლოგიურ მამას, ხოლო მეორეს კი იურიდიულს, ელის. ლევიტის მიხედვით, თუ ადამიანი მემკვიდრის გარეშე მოკვდებოდა, მის ცოცხლად დარჩენილ ძმას მისი ქვრივი ცოლი უნდა შეერთო ცოლად და მისთვის მემკვიდრეობა შეექმნა. მაგრამ ასეთ შემთხვევაში ძმებს ერთდაგები მამა იყოლებოდათ. და გენეალოგიური ცვლილება მხოლოდ იოსების მამას შეეხებოდა. მხოლოდ ლევიტთან მონაცვლეობის და სიტყვათა თამაშის, რასაც არც ერთი სერიოზული კრიტიკოსი არ მიიღებს, დამსახურება ის, რომ ასეთი ჰიპოთეზა შესაძლოა დასაშვებად იქნას მიჩნეული, თავად ძველი აღთქმის ავტორებისა და მახარებლების საწინააღმდეგოდ, ვისი ლექსიკაც აღნიშნულს უარყოფს. ევსები კესარიელი ამბობს, მათე საკუთარ აზრს გვამცნობს, ლუკა მრავლთა ზოგს აზრს იმეორებს. არა საკუთარს, ლუკა უკანასკნელ შეხედულებას იზიარებს, თუმცა აცნობიერებს ჭეშმარიტ გენეალოგიას მათე გვამცნობს.
მათესეული გენეალოგია აშკარად სიყალბეა, ლუკასი კი პირველი ხანების ეკლესიის და დაშვების შესაბამისად, მხოლოდ ადრეულ ქრისტიანთა ფაბრიკაცია, რაც მათზე გავლენის მოხდენას ისახავდა მიზნად, ვინც მესიას მათესეულ გენეალოგიას უარყოფდა. ეხლა ნახე შენ. თუ კომენტატორები ამბობენ, რომ ელის ხაზი, ნათანის ხაზი იყო მარიამის წინაპრები, მაშინ ხო შეუძლებელი არის, რომ იოსები ყოფილიყო ელის შვილი იურიდიულად და იოსები და ელი და იაკობი ყოფილიყვნენ ძმები და მათ ყოველდღე ერთი მამა, როდესაც ერთი ხაზია დავითი და მეორე ხაზი არის ნათანი. შეუძლებელი არის, რომ დავითი და ნათანი ყოფილიყო ერთი პიროვნება და ერთი მამა ხოლოდათ. ეგ ერთი წინააღმდეგობა და მეორე წინააღმდეგობა ის არის, რომ თუ ნათანის ხაზი არის მარიამის ხაზი, ხოლო რა ქვია, სოლომონის ხაზი არის იოსების ხაზი, შეუძლებელი არის, რომ აი აქ იოსებს მოეყვანა ცოლად მარიამი, რადგანაც ის იყო ელის შვილი, როგორც ლუკა ამბობს. თუ ელის შვილი იყო იურიდიულად, იოსები არ ქონდა უფლება მოეყვანათ ცოლად მარიამი, რომელიც ელის შთამომავალი იყო. აი არ ჯდება, არანაირი ლოგიკით არ ჯდება. რანაირად ამობენ წმინდა მაგას, ჩემამდე არ ამბობს. ლევრეტის წესით რანაირად ამართლებენ აი ამ გენეალოგიურ ცვლილებას. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი საუბრები რას ემსახურება? უნდა ჩამოყალიბდეთ ერთ აზრზე და მივიდეთ ერთ დასკვნაზე, რომ არ შეიძლება ღვთის სიტყვა უწოდოთ იმას, რაც აშკარად ტყუილია და გაყალბებული არის, ხო? ყველა მოაზროვნე კრიტიკოსი ჩათვლის ამას სიყალბეთ და სისულელეთ. და დანარჩენი უკვე რა წერია და რა არ წერია, როგორ რაღაცა იცი? სიცრუის მამა ვინ არის ეშმაკი, ხო? ანუ ის სიმართლე ნარივ ტყუილს ისე გეტყვის, როგორც ევას უთხრა, რომ არა თუ შეჭამდა არ მოკვდებით. თან ნახე ტყუილით ის არც ერთი ხისგან გითხრათ ღმერთმა, არა იმ ხისგან მარტო ევა პასუხობს. ანუ ის კი არ იცოდა რომელი ხიდან არ შეიძლება. შენ წარმოიდგინე ახლა. გრძელდება ეს ტყუილები და ახალი აღთქმის პირველივე წიგნიდან ვიგებთ, რომ მათ ეს გენეალოგია საერთოდ ყალბია. აი საერთოდ თავიდანვე ტყუილით იწყება. და რატომ უნდა დაუჯერო მე ტყუილს, რომელიც აშკარად არ ცნობს საერთოდ ძველ აღთქმას. ეხლა მინდა მეგობრებო რამოდენიმე კითხვით, რომელიც თავის კითხვაზე სემს პასუხებს, იმავე კითხვებით ჩამოვაყალიბო მოსეს ჯულისა და ქრისტეს მოსვლის წინააღმდეგობები. ანუ რა შუაშია იესო ქრისტესთან ჩაქოლვის ჯული? თუ იესო ქრისტე მომხრე იყო ჩაქოლვის, მაშინ აღარ აღკვეთავდა მას ჩაქოლვას. ხო, ესე მამათმავლებიც უნდა ჩაეკოლათ და მეძავებიც. თუმცა მოგეხსენება ჩვენ ახლა ქონდა საუბრები, რომ აი ძველ აღთქმაში გამახვილებული ყურადღება არის, რომ მეძავების ჩაქოლა, თუნდაც იესოს დროს, რომ აი მეძავები ჩაქოლათ, მრუშები უბრალოდ, მრუშები ხო მეძავებს არ ქოლავდნენ, მრუშებს ქოლავდნენ. აი კიდე იყო ერთი ის პრობლემა, რომ მამათმავლებზე, მხოლოდ სოდომ და გომორზე ნათქვამი და კიდევ ერთი ლაცაბიძე მომიყვანა, ერთი ადგილი იყო. ეს იყო ბენიამინის ტომში მოხდა ეს ამბავი. ცოლი გაუპატიურეს რა კაცს და მე ამ კაცმა დაჭრა ეს თავისი ცოლის ნაწილები 12 ნაწილად გაუგზავნა 12-ვე ტომს იუდას ისრაელის და შური იძეს ბენიამინის ტომზე და ყველა მამათმავალი ამოწყვიტეს. ეს ფაქტი წერია ხომ საჯულთა წიგნში. აქ საუბარი რაზეა უყურე? ანუ იესო ქრისტე არც მრუშების და არც მამათმავლების ჩაქოლვაზე არაფერს არ ამბობს. როდესაც ჯული პირდაპირ მოითხოვს, რომ მამაკაცთან დაწובה დედაკაცურ წესით, როგორც დედაკაცთან წובה, ის უნდა კვები ჩაიქოლოს. არ ემსახურებს სიცოცხლეს. და გამოდიან ახლა და მეუბნებიან, იცი რა ეს სხვა ადამიანია. ეს სხვა ადამიანი, მასაც ხო ჭამა უნდა. აი რა გამოდის, ესე იგი, ქრისტიანული მორალი მაღლა დგას იმავე ჯულზე, რომელიც იმავე ღმერთმა მისცა? აი ძველი აღთქმის ღმერთი და ახალი აღთქმის ღმერთი თუ ერთი ღმერთია, რომელიც ამოწმებს თავის ძეზე, ხო და ახსრულებაა ეს ჯულის.
მაშინ ერთი გამაგებინე რატო არაფერს არ ლაპარაკობს ჩაქოლის შესახებ და ჩაქოლის ჯულის შესახებ ქრისტე და რატო ამბობს რომ ვინც უცოდველია პირველად მანესრულოს ქვა უცოდველები იყვნენ ყველანი აბრაამ ჯული ამიტომ მიეცა რომ ყველანი ცოდვილები იყვნენ ამ ხილად ცოდვილები არიან და თუ ცოდვილები იყვნენ და იქ არავინ არ იყო წმინდანი და უცოდველი მაშინ ყველანი ჩასაქოლები ყოფილან ხო იმიტომ რომ ყველა დაგვედანაშაულა ქრისტემ ამით რომ ვინც უცოდველია თქვენ შორის პირველად მანესრულოს და ბუნებაში დევს ცოდვილი ბუნება ადამიანის წნადი სიკვდილი საიდან შემოვიდა ცოდვის ნიშანი სიკვდილია ხო ადამიანის ხეულზე ცოდა საიდან შემოვიდა ურჩობიდან წავიკითხავ ახლა მეტი როგორ გავაგრძელო ამ უტოპიებს ნახე უყურე თუ კი მოსეს ჯული იმავე ღმერთმა მისცა მოსეს რომელიც არის ახალი აღთქმის ღმერთი მაშინ რატომ არ ქოლავე ქვები დღეს მამათვალეს ამრუშებს რაღაც წინაზე ეხლა თქვი თუ მეტყვი რომ ის ჯული გაუქმდა მაშინ რატომ თქვა იესომ რომ ჯულის გასაუქმებლად კი არ მოსულა არამედ მის აღსასრულებლად და ვინც უცოდველია იმანესრულოს ქვაო თავიდან ხო ყველა ასეთი იყო არაო და გამოდის რომ არავის ქონდა ჩაქოლის უფლება ქრისტემ ჩაქოლვა კი არ უარყო თავის სიტყვა პირიქით იმანესრულოს ვინც უცოდველიაო წარმოიდგინე კი არ ესროლოსო საერთოდ არამედ იმანესრულოს რაც არალოგიკურია და პარადოქსი ხო ან თან მომხრე ხარ თანევნები რომ არ ესროლოს რადგანაც უცოდველი არავინ არის რას ქვია იმანესრულოს თუ კი ჯული მოითხოვს რომ აუცილებლად უნდა ჩაიქროს ქვებით ესეთი ხალხი უცოდველი არავინ იყო მოსეს დროსაც მაგრამ ასეთ ხალხს მაინც ქოლავდი ხო მე თუ არ ვარ ხილებული მამათმავლობაში სულებით არ მიშლის ხელს არაფერი რომ მამათმავალი და მუში ჩავქოლო ხო ესეა თუ კი ეს უფლის ჯულია და ამას მოითხოვს კაცრად ძველი აღთქმის ჯული თუ არა და რაღაცა წინააღმდეგობაა ხო რაღაცა ახალ აღთქმის ძველ აღთქმას შორის არ შეიძლება ესეთი წინააღმდეგობა იყოს ჯერ ლაპარაკობდეს ღმერთი ამას და მე რა უნდეს რომ არა ეს მე არ დამივალებია მე არა რომ წინააღმდეგი ვარ ჩაქოლოს აშკარად არ აჯდება ეგეც რაში დასჭირდა ღმერთს ჩაქოლის ჯული ან სისხლდენის წესი როდესაც თვითონ შექმნა ადამიანი ასეთი ადამიანი ქალიც და მოსემდე არავითარი ბრძანება არ იყო ქალის უწმინდურების და წიდონების შესახებ რომ ის სისხლდენა რახანა უწმინდურია შვიდი დღე მე მაინც გონია რომ ეს ჯული ლევიანთა ჯული რომელიც არის მოგონილი ებრაელების მიერ ხუდელების მიერ ებრაელი ხუდელების მიერ შაბათიო კაცისათვის შეიქმნა უქრისტიანობს და არა კაცის შაბათისათვის და აქ ყველაფერი ნათელია ხო ღმერთს არ დაუვალებია რაღაცა უაზრო შაბათი დაეწოდა იმიტომ რომ თავად შაბათს იესო ამბობს რომ სიკეთის გაკეთება შესაძლებელია და შეიძლება და არ მიმაჩნია მაინც სწორად რომ ვიღაცა შაბათს შეგროვების გამო უფალმა ჩააქოლინა ვიღაცას ხოლო იმიტომ რომ შაბათის დაცვისა და უფლის სიტყვის შიში ქონოდა აი არა კაკა წინააღმდეგობა ხო ღმერთი რატო ჩაქოლავს ადამიანს იმის გამო რომ სივა შეშაში აგროვა რადგანაც შაბათი დაარღვია და უფლის სიტყვა არაფერ ჩაგდო ისი ამას ესე განმარტავენ კომენტატორები ნალაცაბიძემას მითხრა რომ ესე იგი იმიტომ დაისაჯა ეს ადამიანი ასეთი სასტიკი სასჯელით რომ მან ღვთის სიტყვას არაფერ ჩააგდო და ყველა ვინც ღვთის სიტყვას არაფერ ჩააგდებს უნდა დაისაჯოს აი ესეთი სასტიკი სასჯელით ჩაქოლვით წარმოგიდგენია უყურეში ანუ ჩაქოლვას მიპარავებს როცა ქრისტე ეძახის რომ შაბათი შეიქმნა კაცისათვის ანუ იმ კაცმა შეშარო შეაგროვა საკუთარი ჯანმრთელობისთვის ხო რომ ფილტვების ანთება რა ეკიდა და შეშა დაინთო ცეცხლი დაინთო ხო აი ამის გულიზე ღმერთმა უთხრა რომ ჩაქოლეთ ეს კაცი რადგან შაბათი არ დაიცო და იმას სიკეთე გააკეთა საკუთარ თავს სიკეთე გაუკეთა როდესაც შაბათს სიკეთის გაკეთება შესაძლებელია ხო მაშინ ქრისტე რამდენჯერ უნდა ჩაიქოლოთ იმის გამო რომ შაბათებს სულ არ ღვოდა თუნდაც ყანაში თავთავების კრეფაზე ავიღოთ იესო რომ შაბათს არ ღვოდა თავ უფლისში არ ქონდა მამა ღმერთის არაფერ ჩაუგდო შაბათები შაბათის მომცემი თვითონ იყო ხო თან უყურე რას ამობენ წინადაცვაც არ შეიძლებოდა შაბათს რომ არ ასრულებდნენ ღმერთმა ისე დაუშავა უფრო ოქრობის განმარტებას ხოდა შორის ღმერთმა ისე დაუშავა რომ თვითონ ღლებს დაარღვევინა შაბათი და თანაც რომ ხმარობდნენ წინადაცვას ჩუჩას ვაჭრდნენ ესეც მოქმედებაა და არ შეიძლებოდა შაბათს ეს დღესაც ლიფცით სარაჭენ ებრაელები თავის ციხდება შაბათს რავი ეს რა უაზრობა რომ დადიხარ ხო ეგეც ხომ მოქმედებაა მაშინ არც უნდა იარო რო ჭამ რო სუნთქავ ესეც ხო სიკეთეო საკოფსალზე რაღაცას ხო აკეთებ ესეც არ შეიძლება მაშინ თუ ესე მიუდგებით ამ საკითხს ხო ესეა იმიტომ ვიძახი ხო ესეა მე განაც ჩემს თავში მეპარება ეჭვი არამედ მინდა რომ თქვენც ლოგიკურად მიუდგეთ ამ საკითხს რომ თქვენს დაფიქრდეთ რა და აზროვნება დაიწყოთ მე ესე მწავ ჩემი დევიზი ესეთი რომ თუ ვაზროვნებ ესე იგი ვარსებობ და რო ვაზროვნებ მე ხვდები რომ რაღაცა გონი მაძლევს იმის უფლებას მე რომ ვიარსებო
იმიტომ არსებობა ჩემი არ არის. აი მე რომ არსებობ, ეს ჩემი არსებობა არ არის. ჩემი ეს სხეული, ჩემი მე არ შემიქმნია, არ შემიძლია ამის ან გაყოფა, გამთელება, ან გადიდება, ან დაპატარება. არ შემიძლია. არც მის გაჭახარება, არც გაშარება. ამიტომ ვამბობ, რომ მე ვარსებობ რომელიღაც რაღაცა გონის მიერ, რომელიც მიმითითებს მე და მასწავლებს ყველაფერს და მე არ მჭირდება, იცი რა? ბიბლიას თუ გადაშიძე, ღმერთი ამოფრინდება, თუ დახურა ღმერთი ჩაფრინდება. არ ვიზახიან რეზოს ბაქრაძეს და ესენიც ხო პროტესტანტებიც, რომ მხოლოდ ბიბლიიდან გველაპარაკება ღმერთი. მე შევ თავის მე-6 მუხში წერია ხო რომელთა ეპისტოლის. განახლებული და სრულითა და არა დაძველებული და წიგნითა. აიღეს ეს ლამაზად ამ პროტესტანტებმა და ბაპტისტებმა და წიგნის მაგირად, რომელიც ებრაულად ის ბერძნულად გრამა არის ნიშნავს წერილს, ჩაწერეს 100. ვითომ 100 ბგერა, არა იქ 100 სხეულად მიიღეს რა, ვითომ სხეული. ანუ განახლებული სულით კი არა, განახლებული სულით არა დაძუნებული 100-ი. რაც არის აშკარა წინააღმდეგობა, მეგობრებო, აი ადეშის 4 თავში იგივე მუხლი რომაელთა ეპისტოლის მე-7 თავის მე-6 მუხლი გადავშალოთ. ახლა კი მკვდრები ჯულისათვის რომელთა შეკვლინი ვიყავით, განთავისუფლდით ჯულისგან, რათა ვემსახუროთ ღმერთს განახლებულით სულით და არა დაძველებული 100-ი. აი ეს თარგმანია მეგობრებო. და ადეშის 4 თავში იგივე მუხლი წერია წიგნი. ხოლოაც განთავისუფლდით ჯულის ამისგან. ხოლოაც განთავისუფლებული ვართ ჯულის ამისგან და მოვკვედით, რომელთა იგი შეპყრობილ ვიყვენით, რათა ხმოვნობდეთ ჩვენ განახლებული და სულითა და არა დაძველებული და წიგნითა. იგივე მუხლი, აი ეგ შედით. ახალ გადამოცემა შედით. დაძველებული და 100-ი, აი იგივე მუხლი, მე-6 მუხლი. აი კიდე შევიდეთ ახლა ნახოთ ჩვენ პროტესტანტული ბიბლია. საბა 2003. აი პროტესტანტულში სწორად წერია, უყურე. ახლა კი ჯულისათვის მკვდრები გავთავისუფლდით მისგან, ითაც შეპყრობილნი ვიყავით, რათა ვემსახუროთ ღმერთს განახლებული სულით და არა ძველად დაწერილით. ხედავ, ანუ ძველი აღთქმის დაწერილით, ანუ წერილებს გულისხმობს, ბიბლიას გულისხმობს. ახალი აღთქმის წერილები ხო ძველი აღთქმის გაშიფრვა არა. ამიტომ იგივე ძველისაა. ამიტომ წერილებით კი არ ხელმძღვანელობ ჩვენ, როგორც რეზო ბაქრაძე ამბობს, რომ მხოლოდ ბიბლიიდან გველაპარაკება. არამედ განახლებული სულით ჩაგვაგონებს. აბა ნახოთ ახლა საპატრიარქოს გამოცემა ორთოდოქსის რაწერია. აქ წერია 100 სიძველით, აი აქაც დამახინჯება, ხედავ? 100 სიძველი არ არის, აქ ის 100 საერთოდ საიდან მოიტანეს ჩემამდე არ მოდის. ანუ ეს არ შეიძლება ამათ ვენდოთ. აი უფრო ის პროტესტანტული ბიბლია არის სანდოდ თარგმნილი უფრო ახლოს არის. ესე იგი პროტესტანტებს ეს არ გადაუკეთებიათ. შეიძლება ბაპტისტო ეს სონღულაშვილის თარგმანი და იმის თარგმანი როა ხო იცი კიდე რა ქვია მაგას ბრიგვაძე რო არის ხო ბრიგვაძეა ხო ორთოდოქსიზი არის ნახე უყურე კითხვებზე პასუხი ხო ვერ მივიღე ამაზე ჩაქოლის თემაზე კვლელობა ხო რა სახითაც არ უნდა იყოს კვლელობა მაინც კვლელობა არის იმიტომ რომ არანაირად არ მართლები რა ჩაქოლით იქნება ეგ თუ ღმერთის ბრძანები ჯერით რომელი ღმერთის ღმერთი რომელიც ჩაქოლას უწევს ასე ჭირდება ღმერთს ამ სვეპლი ან ჩაქოლით შეიძლება ცოდვა შეასუსტო შიშის მხრივ რო აი ის ჩაქოლე და მე ამოდი არ დავაშოვო აღარ ჩავიქოლო მაგრამ ცოდვას ვერ აღმოფხრი ამიტომ ჯულს ისეთ ადამიანს არ მისცემ რომელიც არ არის ამის ჩამდენი ესე იგი რო ჩამდენი იმიტომაც ჯულის და წესების მიცემის შენ ადამიანს შევარწყოფას აყენი და ამიტომ ნუ მიგივებ ხა იმისკენ რომ ადამიანს მისცემ ღმერთთან ცნება და ამის გამო ადამი დამცირებული კი არ არის ახალ ცნება მიიღო და ჩამდენი კი არისო თუ სრულქმნილად ქნა არამედ ღმერთმა ეს გააკეთა მისი ზრუნდოდობის მხრივ რომ გააფრთხილა რომ არსებობს სიბოროტე და მას არ შეეხო. და თუ ადამიანს ქონდა მანამდე შემეცნების უნარი, მაშინ ნაყოფის ჭამის შემდეგ რა შეიცნო? არა შეჭირდებოდა იმ ნაყოფის ჭამით შემეცნება სიკეთის სიბოროტესა თუ მანამდე ქონდა გაგება და შემეცნება იმისა თუ რა იყო კარგი და ცუდი. გარჩევა თუ ქონდა. თუ გარჩევა არ ქონდა, მაშინ არ ყოფილა სრულქმნილი, აბსოლუტური სრულქმნილი, როგორც ღმერთი არ ყოფილა. და ღმერთი შექმნიდა ისეთ პიროვნებას, რომელიც სრულქმნილი და მითითება სჭირდებოდა? აი ღმერთი შექმნიდა ისეთ უსუსურ არსებას, რომელსაც მითითება სჭირდებოდა? არა, ხო?
და თუ სრულქმნელი იყო და თუ აზროვნება ქონდა, შემეცნება ქონდა, რა თქმა უნდა, აზროვნებით ის ღმერთის ხატად შეიქმნა, მაგრამ არა ისეთი როგორც კაცის ძე იყო, მანამდე იესო ქრისტე, ძე ღვთისა. იგივე ბუნების მატარებელი არ იყო ადამიანური ბუნება. ადამიანური ბუნება ღმერთის ხატებას და მსგავსებას მხოლოდ ერთი ტერმინით განსხვავებს კაცის ძისგან. ეს არის ხარაქტერი, ბერძნული ტერმინი ხარაქტერი. რაც ნიშნავს მსგავსი არა ღმერთისა იმ თვისებით, რაც იესო ქრისტეს ამ ძე ღვთისას ჰქონდა, არამედ განსხვავებული, მიწის მტვრისგან აღებული ქმნილება. ხოლო იესო არის მამისაგან შობილი. ხო ადამიანი მიწის მტვრისგან ღმერთის ქმნილება, რომელზე ძალაუფლებას თავად იესო ქრისტეს გააჩნია. ანუ იესო ქრისტე არის შემოქმედი მამა ღმერთის მიერ. ღმერთი ერთია, ეს არის მამა ღმერთი, იესო ქრისტე არის შემოქმედი, მისი ნების გამტარებელი, მისი სიტყვა და ძალა და სიბრძნე, რომელიც ქვეყნის დასაბამი და მამასთან ერთად ქმნიდა სამყაროს. ნებისმიერი აკრძალვა ეს არის თავისუფალი ნების შეზღუდვა. ყველა დამეთანხმებით ამაში. მაგრამ მე ვთქვი, რომ ღმერთმა გააფრთხილა ადამი და ისრულებით არ ნიშნავდა აკრძალვას. და მაგალითის მოვიყვანე, რომ როცა მამა შვილს აფრთხილებს, ეს არ გააკეთო და მე უხსნის რატომ რომ არ გავაკეთო, იმიტომ რომ ესე მოკვდები, ეს უკვე აკრძალვა აღარ არის, ხო, როცა აუხსნი რატომ. იმიტომ რომ მოხდა ფაქტი, რომ დაცემული ანგელოზი დედამიწაზეა და ის ყველანაირად ესწრება რომ რაღაცა შეგაცდინოს, რაღაცა არის ის, მაგრამ ის ჩემი არ არის. აბოროტება არ არის სიკეთის საწყისი ფესვი. როგორც ყველა ამას ამბობს, რომ ბოროტება თუ არ არის სიკეთის ფასი არ აქვს. არ არის ეს მეგობრებო, ბოროტება საწყისი არ არის სიკეთის. ბოროტებას არსი არ გააჩნია. ბოროტებას მიზეზი არ ჭირდება, კაინს არ ჭირდებოდა მიზეზი საკუთარი ძმა რომ მოეკლა. და რომ მოკლე არც კი კაიას მე რა, ხო მე იმის დარაჯი კი არა ვარ. ანუ ხვდები როგორი თემა, სინანულის გზნობაც კი არა. პრიჩინაც არ უნდა იმას, უნდა გააკეთებს რა, აი რა დაუშავა აბელმა. ვერც კი ის მოტვინა ძმა მოკლა, მაგრამ მე რა, აი. საკუთარი ძმა მოკლა, შენ ვის იმედი გაქვს, რომ ვიღაც რაღაც არ დაგიშოვებს. რატო? თუ ერთი წვრიდან გადაიწერა ცის დაგწამეს, გაგიყრის დამთავრდა. უმტკიც ეხა შემას მართალი ხარ, არა ხარ, 1000 ჭორეს მოიგონებენ, აი უბედური შემთხვევა იყო. რაღაცა ინტერნეტში რაღაცებს დებ და მაგის გამო მოკლეს. ცალწყალი ბიჭი, ვის ასაი აინტერესებს, იმართი არავის არ აინტერესებს. და თუ აინტერესებს, აი გიждდებიან. ეზიზღება სიმართლის გაკება. იცი რატო? ის სიმართლე ამხელს მათ სიმყაყეს და არასამართლიანობას. აი არასამართლიანი კაცი არის, როგორ იცი, საბოლოოდ მარტო ტოვებენ მას. და არ ჯობია რომ გახსნენი იყო და მართალი და ფაიზაღი ლაპარაკო, ვიდრე უცბად ერთი ბრახ რაღაცა ვიღაცამ გაგიგოს შენ რომ ადამიანს იყენებ, რაღაცა ტყუილებ ჩმახავ და ვიღაცამ გამოგიჭიროს, რომ ესე იგი შენ მის ხარჯზე სუქტები და ფულს იღებ იმას უბედური ადამიანს, აყენებ იმდენი ხანი სამსახურზე, ფეხზე, რამდენი ხანიც მას არ ეკუთვნის და ეუბნები რომ აი იმის მაგივრად რომ არა მე შენ ხარში გიდგავა კი არა, იმის მაგივრად რომ ვითომ მეგობრობას უწევ რა, გეხმარები რომ შეგცვალე ან რაღაცა, არა. უყურე ვინც წესი იმას კი არ აკეთებს, არამედ ორ მომხმარე შორის, ანუ ორ შემართეს ამაში, შუამავლს როს კი არ ასრულებს, არამედ წამკიდების დროს. მაგრამ ის ვინც შენ შენიშნავს გაზდევს, ეს გამტარია უბრალოდ, იმის შენიშნვა შენთან სხვანაირად მოაქვს და ის რასაც ეუბნება, იმასაც სატყუებს. რომ შენ ვითომ რაღაცა სიკეთე გაგიკეთოს. ამასობაში შენს სიბოროტეს გიკეთებს და იმასთანაც წინააღმდეგობაზე ბოლოს ესეთი კაცი ვინ არის რა გამოდის. და თვითონ იღებს ორივე შენგანაც და იმისგანაც სარგებლობს. აზე ხარ ასაკეთებს. და ამას იმით აპრავებენ, რომ ყველა ადამიანი ცდილობს, რომ საკუთარი თავისთვის მოიპოვოს რაღაც. და კომფორტული გარემო შექმნა. ყველანი ცდილობს, რომ კომფორტული გარემო შევიქმნათ. ქრისტიანი ეგეთი არ არის. ქრისტიანისთვის თავს დადებს. მეგობრისთვის სულს გაწირავს. წამსვლელი არის მის გამო ყველაფერზე. მაგრამ ესენი არ გამიგე, ესენი გააკეთებენ და გაყოდებიან. ხედავს ადირღვევა უკვე, ფუნქცია, შუამავლობის ფუნქცია, გამტარის ფუნქცია, ხო? მაგრამ ქრისტე ესეთი არ იყო. და ჩვენ თუ ესეთები ვიქნებით, ჩვენ არ ვიქნებით მაშინ ქრისტიანები. აი ქრისტეს შუამავლობა როგორიც იყო და მართლა შემარიგებელი, მან თავი დადო. აი ეს უნდა გათვითცნობიათ და არა ის რომ ღმერთს მისი მოკლა სიამოვნებდა. ან ძის სისხლი ესაჭირეებოდა და მის სისხლს ავსვათ ახლა ჩვენ ვითომ როგორც მართლმადიდებლები ქადაგებენ, ხო? და პავლე მოციქული კარგად ამბობს, რომ ეს სისხლი არ არის ბუნებრივი სისხლი. ჩვენ ვამპირები არა ვართ, რომ იმას სვავთ. ეს სისხლი არის ახალი აღთქმა, რომელიც უნდა შესვა გონებრივად, აზრობრივად შეიცნო. აი შესმა ნიშნავს შეცნობას და გახსენებას. ამ სისხლით, ანუ ქრისტეს სიკვდილით
შენში ღმერთმა რა მოიმოქმედა, რანაირად გააერთიანა ღვთაებრივი და ადამიანური ბუნება და უნდა მოკვდარიყო თუ არა იესო ქრისტე, რომ ეს ბუნება გაერთიანებულიყო და განდიდებული სხეული ჩამდგარიყო ქრისტე. აი ეს შენ თუ ეს არ გაიაზრე, მაშინ გამოდის როგორც იგავებში, რომ მამამ თავისი ძე გაიმეტა ისე, რომ თვალის დახამხამება და თვალის გარდაუხამხამებია ისე დაჩაგრეს იესო და მოკლეს. და ამას ვითომაც არაფერი ესე უყურებდა ესე გულგრილად. ალბათ გესმით რასაც ვლაპარაკობ. არის კიდევ უტოპია, ნახე და დააკვირდი. თუ ხის ჭამის მერე შემოვიდა სიკვდილი, რადგან ნაბრძანები იყო თუ შეჭამთ მოკვდებით, მაშინ რა შუაში აქ ურჩობა, ხო? აი, ეურჩა ადამი და ცოდვა შემოვიდა. არა. ცოდვა იქამდე იდო იმ ხეში. ანუ ცოდვა სამყაროში შემოსული იყო, მაგრამ გადასული არ იყო ადამიანებში, გესმის? ანუ ურჩობამ კი არ მოახდინა ცოდვის რეალიზაცია ადამიანიდან ადამიანში, არამედ ხის ნაყოფში იდო უკვე რაღაცა ინფორმაცია, რომელმაც დააზიანა ადამიანური ბუნების თვისება და მოწყვიტა ის მარადიულ უკვდავებას, მარადიულად ყოფნას და გახადა მოკვდავი. სიკვდილი რა? თუ ჩვენ ვიტყვით, რომ სულიერი სიკვდილი ეს არის ფიზიკური სიკვდილი და სულიერი სიკვდილი არის ზუსტად ღმერთისგან დაშორება, რომელიც ფიზიკურ სხეულში გადადის, ხო? მაშინ გამოდის ახლა ჩვენ ვინც არ ვართ ღმერთთან, ისინი ყველანი სულიანკრები არიან და ამოდროულად ფიზიკურად ვიხოცებით. და თუ ვინც სულიერად მკვდარი არ არის და ქრისტეში ცოცხალი არის და მაინც კვდება ფიზიკურად, პავლე ამაზე ამბობს, რომ ჩვენ მით უმევხედოთ იმის, რომ ფიზიკურად კვდებით, განახლებულ სულით წარვდგებით წინაშე. ანუ ახალ განიდებულ სხეულს ვერით. ანუ ხსნის მოლოდინში ვართ, სხეულების ხსნის მოლოდინში ვართ, რომა ერთებში აქ მეორე თავში ამაზე კარგად საუბარი. გულში მევახსენე ურჩობა უпростоრად. ესე რომ ეს იყო მიზეზი სიკვდილის შემოსვლის სამყაროში. რაც პარადოქსია უფლის ბრძანების, რადგანაც უფალი ამბობს, რომ ამ ხეში იყო ეს სიკვდილი, თუ შეჭამთ მოკვდებით. რაც ადამმა არც კი იცოდა რა იყო სიკვდილი და ან მოკვდავობა საერთოდ, რადგან თავად იყო უკვდავი და უცოდველი. რადგან ცოდვა შემოდის მერე უკვე ნაყოფის ჭამის მერე. მანამდე იყვნენ უცოდველები და უკვდავები. თან უყურე ცოდვა რისი ბრალია ურჩობის, ხო? როგორც ამბობენ განმარტებლები. ურჩობა რამ გამოიწვია? ბრძანების არაფრად ჩაგდება ღმერთის, ხო? ანუ ბრძანების არაფრად ჩაგდება გამოიწვია ცოდვა თუ ხის ნაყოფის ჭამა. რომელი ერთი არის ხაკედან? ისი ბრალია ცოდვა. თუ მეტყვი რომ ორივე ერთად, მაშინ რატომ იყო აკრძალული ამ ხის ნაყოფის ჭამა? ურჩობამდე რატომ იყო აკრძალული ხის ნაყოფი? და რატომ უთხრა რომ თუ შეჭამთ მოკვდებით და რატომ ჩაითვალა ამ ხის ნაყოფის ჭამა ურჩობად? როცა ადამი არც კი იცოდა რა იყო მოკვდავობა საერთოდ. შეიძლება ადამიანს ისეთი რაღაცა დაუდო, რომელიც აზზეც არ არის? აი, უკვდავ ადამიანს შეიძლება უთხრა რომ იცი რა თუ შეჭამ მოკვდები, რომელმაც არ იცის რა არის მოკვდავობა, ის ხო დაინტერესდება ცნობის მოყვარობით, ხო? თუ შემეცნება აქვს იქამდე. დაინტერესდება და იტყვის რომ სიკვდილი იქნება კარგია თო. აი უკვდავ ადამიანმა მე არ ვიცი რა არის სიკვდილი, მაგრამ ღმერთი მეუბნება რომ თუ შეჭამ მოკვდები, მაგრამ მე არ ვიცი რომ სიკვდილი ბოროტება. რა ვიცი მე იქნება კარგია. ნახე უყურე ისმაკრას მეუბნება, არა არ მოკვდებით. როგორ აბა ღმერთი მეუბნება მოკვდებით და ეს მეუბნება არა ქნილება მეუბნება რომ არ მოკვდებით. შემოქმედი ამ ქნილების მეუბნება რომ არა შემოქმედ შეეშალა. თუ შეჭამ არ მოკვდები. და შეწარმოიდგინე, ისე დებილი იყო ევა რომ დაუჯერა? აი არანაირად არჯდება რა თუ სრულ ქნილია ევა და ადამი. ეგეთ დებილური მას არ დაუშვებდა, ხო არ შეცდებოდა. მეორეც ერთი მოიხიბლა წერია და ნაყოფის ხიბლმა შეაჭმევინა. ანუ გამორიცხული არ უკვე ეშმაკის საუბარი მას აღარც ესმოდა, ნიშბი ის მოეწყუთა შეეჭამა. კაი გასაგები. მაგრამ მე მაქვს ერთი ინფორმაცია ესეთი რომ ჩემი აზრით ევამ არ იცოდა რომ ადამამდე შეიქმნა სამყარო და ეჭვეპარებოდა ღმერთის არსებობაში, რომ მართლა ღმერთმა შექმნა არარსებობიდან არსებობაში. მაგრამ ადამიანს ეს ეჭვი მაშინ გაეკარწყლა, როდესაც მისი გვერდიდან შეუქმნა ევა. ხო ხვდებით რასაც ლაპარაკობ. როდესაც დაინახა რომ არაფერი არ იყო და უცბად ევა გაჩნდა ძილის მერე, ხო? დაარწმუნდა რომ ესე იგი ღმერთმა ადამიანამდე შექმნა სამყარო. და ყველაზე დიდი პარადოქსი ის არის მეორე თავში მე ვკითხულობთ დაბადების მეორე თავში რომ არც ბალახი იყო, არც ხე იყო, როდესაც ღმერთმა ტალახისგან მოზილა ადამიანო და შთაბერა მას სიცოცხლეს სუნთქვა. აი გაგიჟდები რა ესეთი პარალელები რომ გავრო აი რა გამოდის და ორივეს ადამი უწოდა ისმის ქალსაც და კაცსაც ადამი ერქვა. რანაირად ევა ერქვა და არა ადამი, ხო? ადამიში მოიაზრებოდა, მაგრამ ორივეს ადამი კი არ ეწოდა. დედაკაც და მამაკაც ადამი კი არ ერქვათ, მაგრამ მეხუთე თავის პირველ მეორე მხრიდან რომ ადამი ერქვათ. დედაკაცსაც და მამაკაცსაც.
ურჩობამდე რატომ იყო აკრძალული ხის ნაყოფი და რატომ უთხრა რომ თუ შეჭამ მოკვდები თუ კი ადამ არ იცოდა რა იყო მოკვდაობა თან მით უმეტეს თუ იძახი რომ ეს ხე ღმერთმა შექმნა მაშინ როგორ ამბობს ბიბლია რომ სიკვდილი ღმერთს არ შეუქმნია თან მერე წერია რომ ღმერთი რომელიც კლავსო და რომელიც ჩაყავს ჯოჯოხეთში სულები და ამოხავს იქიდან ღმერთს რომელიც კლავს და რომელიც აცოცხლოს მეორე მეფეთა შეზუდად მოხლები აღარ მახსოვს თუ სიკვდილი სატანის ბრალია და ღმერთს ის არ შეუქმნია მაშინ ხდება კითხვა საიდან გაჩნდა სიკვდილი ან როგორ ამბობს წინა წერილი რომ ღმერთი კლავს ან რას ნიშნავს სიტყვები რომელიც უფალი მოსეს ეუბნება გამოსვლათა წიგნის მე-4 თავის მე-11 მუხლში ნახე რას ეუბნება ვინ მისცა ბაგე ადამიანს უთხრა უფალმა მოსეს ვინ ბადეს მუნჯს ან ყრუს თვალხილულს ან ბრმას თუ არა მე უფალი ესე იგი გამოდის რომ ყოველგვარი ადამიანი რომელიც ბრმა კოჭლია თუ არ ესმის თუ რაღაცა არის დეფექტიანი ეს ღმერთის დამსახურება ყოფილა რომ მან ესეთი დაბადა მე ვქნიო ესეც უფალებს გესმის ის მე მინდა რომ ესეთი იყოს და შენ რა პრობლემა გაქვს რომ რატო დასცინი ხარ მას წარმოიდგინე ესე იგი ყველანაირი უბედურება შეიძლება შექმნას ღმერთისგან ეს რომელი ღმერთია არ არის უტოპია ეხლა სად მივდივართ ესე კაცმოყვარე ღმერთია ღმერთს სურს რომ ვიღაცა ბრმა იყოს ვიღაცა კოჭლი იყოს თუ ღმერთს ესეთი სურს მაშინ ქრისტე ასაკურნავდა ანუ ღმერთის საწინააღმდეგოდ მიდიოდა აი ვერ ხვდები ამ სასწაულებს რა აძლევ თუ ღმერთი ფიქრის ამას ესეთად როგორც მოციქულები ეკითხებიან პრობლემა დააშავეს თუ მინდა დააშავა ესეთი რომ დაიბადაო და არა ეს ღმერთმა დაუშვა ესეო რომ ესე მოხდარიყო განმეკოვნა აი ახაც პარადოქსია ესე იგი ღმერთმა სპეციალურად შეუქმნა იესოს საფუძველი რომ კოჭლები განეკოვნა თუ რა ვერ ხვდები რა სიამოვნებს ღმერთს ესე იგი ბრმების და კოჭლების დაბადება თუ აქ ის უნდა ვიგულისხმოთ რომ ესე იგი ღმერთი არის ყოველივე შემოქმედი და ამასობაში ბოროტებაც გამოერევა ბოროტებაც მისი შექმნილია თუ რამ გაბოროტ ადამიანი აი ფიზიკურად მახინჯროებადება ის ღვთისგან როიბადება ესეთი ღმერთი ეხლა როგორ ფიქრობთ თქვენ როგორ მივიღო რომელიც ადამიანს ბრმას და მუნჯს პადებს თუ ადამიანს არ ქონდა შემეცნების უნარი და ის არ ყოფილა ღმერთივით აბსოლუტურად სრულქმნილი მაშინ რა საჭირო იყო ამ ხის ნაყოფის ჭამა თუ კი ადამმა იქამდე იცოდა ამ ხის ნაყოფის შესახებ თუ სრულქმნილი იყო და მოაზროვნე იყო მაშინ რა საჭირო იყო ამ ხის ნაყოფის ჭამა თუ კი ადამმა იქამდე იცოდა ამ ხის შესახებ და იქამდე ქონდა შემეცნება სიკეთის დაბაროტისა თუმცა არ იცოდა რა იყო სიკვდილი ნუ აზროვნება რომ ქონდათ იქიდანაც ჩანს რომ სახელები დაარქვა ცხოვრებს ხო რაში დასჭირდა იმ ხის შეჭმა იმის მისაღებად რაც უკვე მასში იდო გულისხმობს შემეცნების უნარს და არაცოდვას მეგონი მეგობრებო ამოწყრობოთ ვისაუბრე გავაგრძელოთ ხა რა თემაზე გავაგრძელოთ თუ აღარ ვიცი საუბარი მაგრამ რაც ვილაპარაკი ალბათ თქვენთვის გასაგები არის დაგემშვიდობებით აბა და უკეთესი გარკვევები და გამოკვლევები გაგვიზიარებინოს ერთმანეთისათვის მადლობა მეგობრებო მოსმენისათვის ნახვამდის